სააგიტაციო ბილბორდებს გერმანიაში ამშვენებს. სარბრიუგენში მცხოვრებმა ქართველებმა საკუთარი არჩევანი არჩევნებამდე ორი დღით ადრე უკვე გააკეთეს. Так ძალიან ბევრი ქართველები ვართ და უმეტესი წილი ხარს უჭერთ მიხაელ სააკაშვილს და მიგვაჩნია რომ იმას გააჩნია პოტენციური ენერგია რომ მართოს ქვეყანა ეხა როგორც იმან აქამდე მართა. მე ამაყება რომ ქართველი ვარ ის ცვლილებები რაც ჩემს ქვეყანაში ხდება ძალიან დით იმეს გვაძლევს ეს გერმანიაშიც შეიმჩნევა 200000-იან ქალაქში დაახლოებით 70 ქართველი ცხოვრობს. სარბრიუკენი თბილისის დაძმობილებული ქალაქია და ამიტომ საქართველოს მიმდინარე პროცესების შესახებ თავად ადგილობრივებმაც ბევრი იციან. Und beobachte in dieser Zeit, dass ძალიან ბევრი ქართველი მეგობარი მყავს და საქართველოსში ხშირად ჩავდივარ. იქ ძალიან ბევრი რამ შეიცვალა სასიკეთოდ. გატარდა წარმატებული რეფორმები. ფიქრობ სააკაშვილმა დროის მოკლე მონაკვეთში ძალიან დიდი სამუშაო გასწია. Stromausfälle oder machen die ganzen Jahre საქართველოში 8 წლის წინაც ვიყავი. ეს გაუბედურებული ქვეყანა იყო, სადაც არ არსებობდა უსაფრთხოების არანაირი გარანტია. ახლა ყველაფერი შეიცვალა. ინვესტიციების მოსაზიდად ეს ძალიან მნიშვნელოვანია. სარბრიუკენში მცხოვრები ქართველების უმრავლესობამ საქართველოს 10 წლის წინ დატოვა. დღეს მათ ოპოზიციის კანდიდატებთან ერთადერთი თხოვნა აქვთ. დიდი თხოვნა მექნება არჩევნებზე იმ ხალხთან, რომელიც ემზადება 6 იანვრისთვის, რომ კენის მაგალითი არ გადავიღოთ. მე ჩემი არჩევანი არის იმ ხალხზე, ვინც საქმეს აკეთებს და დღევანდელ დღეს ეს არიან თავრობა, ეს არის ქართული პარტია. სარბრიუკენის ცენტრში ბილბორდებზე მიხეილ სააკაშვილის ფოტოები ცოტა ხნის წინ გამოჩნდა. ამის ინიციატორი ადგილობრივი მცხოვრები ენდი ენერსი და მისი მეგობარია. Ich unterstütze diese Kampagne hier, weil ich საქართველოს შესახებ ძალიან ბევრი რამ ვიცი. მინიმუმ წელიწადში 3-ჯერ მაინც ჩავდივარ. ძალიან მოკლე დროში ის დემოკრატიულ ქვეყნად იქცა, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. ამას ხედავენ გერმანიაშიც. შესაბამისად, საქმიანი ურთიერთობები გერმანიასა და საქართველოს შორის უფრო აქტიური და მჭიდრო ხდება. სარბრიუკენელი ქართველების ნაწილმა 5 იანვარს შესაძლოა ხმის მიცემა ვერ შეძლო. ეს იმის გამო, რომ გერმანიაში ერთადერთი საარჩევნო უბანი ბერლინში გაიხსნება. ამიტომ სასურველი კანდიდატის მხარდაჭერას სარბრიუკენში მცხოვრები ქართველები ამ ფორმით გამოხატავენ. მიშა მაგარია.